დედაქალაქის მთავარი საახალწლო ნაძვისხე რუსთაველის გამზირზე 15 დეკემბერს საღამოს 8 საათზე საზეიმოდ აინთება. ასევე ჩაირთვება ყველა საახალწლო განათება. საღამოს სადღესასწაულო განწყობის შექმნაზე კი იტალიური ბენდი იზრუნებს. რაც შეეხება საახალწლო სოფელს, ის 16 დეკემბერს ორბელიანის მოედანსა და დედაენის ბაღში გაიხსნება. 15 დეკემბერს საღამოს 8 საათზე გაიმართება ნაძვისხის ანთების და საახალწლო ილუმინაციების ანთების ცერემონია და ყველას გეპატიჟებით, საკმაოდ საინტერესო საღამო იქნება, სპეციალურად ამ დღისთვის თეატრალიზირებული მუსიკალური წარდგენა მოეწყობა, რომელიც შობის ამბავს და ნაძვისხის დადგმის ტრადიციის შესახებ მოგვითხრობს. ჯადოსნური შოუს დასასრულს მსმენელის წინაშე წარდგება ბენდი იტალიიდან, ჩვენი მეგობრები სტეფანო სინიორონი და ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო საღამო იქნება. ასევე დაგეგმილი გვაქვს საახალწლო სოფლის გახსნა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და ვიცი რომ ბევრი ადამიანი ელოდება. ესე იგი საახალწლო დეკორაციებითა და ინსტალაციებით მორთულ გარემოში სტუმრებს მრავალფეროვანი კვებისა და ტკბილეულის ფესტივალი უმასპინძლებს, მოეწყობა საციგურაო ყინულის მოედანი, სამეწარმეო და აგრობაზარი, ყველასათვის საყვარელი არტისტების მუსიკალური საღამოები, საბავშვო კონცერტები, შემეცნებით გასართობი აქტივობები.